აგერ არის საკეთო დრო, ხო? აგერ თეატრი გვაქვს, აგერ ახალი შენობა აგვიშენეს. მაგრამ ჩვენ საცხოვრობთ. ამას არავინ არ ხედავს არც ერთი ქალაქის ჩინოვნიკი ამას არ ხედავს აქ რა ხდება? ეს გარედან უფრო უკეთესად ჩანს ვიდრე შიგნიდან. ტყეში ვცხოვრობთ, სოფელში ვცხოვრობთ ჩვენ. აი არც ერთ სოფელში ასეთი უყურადღებობა არა. ფარნავას მეფის ქუჩის ნომერ პირველ კორპუსში დღეს გუმბათის ფლიგელი ჩამოინგრა. აღნიშნული კორპუსის მცხოვრებლებმა დახმარებისთვის მეცხრე ტალღას მიმართეს. გუმბათი, რომელიც მოსახლეობის ინფორმაციით 2012 წელს კორპუსს დააშენეს, მათ პრობლემას უქმნის. მცხოვრებლების შეფასებით სამშენებლო სამუშაოები უხარისხოდ შესრულდა. ამის გამო ყოველი უამინდობისას კორპუსს აწვიმს. ზარალდება ყველა სართულის მაცხოვრებელი. განსაკუთრებული პრობლემა შეექმნა მეხუთე სართულზე მცხოვრებ ფირცხალაიშვილების ოჯახს. მოსახლეობა ხელისუფლებას ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. თქვენ რასაც ხედავთ ახლა, ეს იყო ჩამონგრეული, მაგრამ ამის იქით, აი ეს კედელი გარეთ ამხარე არა, ის აქ ქვევით რო აგდია. ახლა ამ წუთას დღეს რაც მოხდა და ახლა ეს რომ ღია არის და რო ქარი უბერავი და გასასვლელი არა, აქ არაფერი არ რჩება. იქ ყველაფერი ამოკეთებული იყო, მაგრამ ქარმა მოანგრია ეს ყველაფერი და ახლა ამ ხელა ის რო დარჩა, შე ახლა იგი ორ დღეში იგი არ იქნება, ამას შიგნით შემოანგრევს. იქ გარედან არა აქ დაცვა, ეს დალბება და შემოვარდება შიგნით. და ეს ღია და მინდორი ვიწვევს ყველა იმაში პატარა ბავშვია ყვები და საცოდაობაში ვართ რა თუ რამე შეიძლება რა ვიცი რა შეიძლება აი ესეთ მდგომარეობაში ვართ რამდენი წელია უკვე ვითხოვთ დახმარებას რომ რამე მსხვერპლი არ მოყევს ჩვენ უკვე შევეგუეთ ამას რომ ჩვენთან წვიმს როგორც გარეწვიმს ისე წვიმს ჩვენთან ყველგან ოთახი მესამე მეორე სართულამდე ყველა შეწუხებული ვართ მაგრამ ფაქტი ახლა ის არის რომ კედელი ჩავარდა და ქვემოთ ხალხი აი ეს ამას მოყვება მსხვერპლი ამას ვითხოვთ რომ რამენაირად მოგვაქციონ ყურადღება. ამის გაკეთებას უკვე მე მგონი ვერ მივაღწევთ. ასე იქნება ყოველთვის. ჩემი აზრი ასეთია, იმიტომ რომ ვთხოვთ, ვინ არ შევაწუხეთ, ვის არ ვთხოვეთ, არავინ ყურადღება არ მოგვაქცია და იქნებ თქვენ მაინც გაჭირათ, აი რაღაცნაირად დაგვეხმაროთ. აი თქვენ თვითონ ხედავთ რა ხდება ქვემოთ. დღეს ამ თემაზე კომენტარი ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლებმა არ ისურვეს. მოსახლეობა მოსალოდნელ საშიშროებაზე საუბრობს. ამბობენ, რომ ფლიგელის ჩამონგრევას დღეს ზიანი არავისთვის მივუყენებია, თუმცა რა მოხდება სამომავლოდ არავინ იცის. მცხოვრებლები პასუხისმგებლობას ფოთის მუნიციპალიტეტსა და შესაბამის სამსახურებს აკისრებენ.